გაწერია კანონ პროექტში ამ შესახებ, ანა აბაშიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის წარმომადგენელი რამოდენიმე წამში შემოგვერთება Skype-ის საშუალებით და მასთან ერთად გავგზავნებთ საუბარს. ანა, როგორ გესმით ჩვენი? როგორ ვიცით, უკვე ანა არის. დიახ. უკვე ჩვენთან. საღამშვიდობის ანა, გესმით ჩვენი ხმა. დიახ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენთან ერთად და ვისაუბრებთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი თემის შესახებ. დიდი მადლობა თქვენ ჩემი მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. არა, პირველი კითხვა უნდა დაგისვათ. რაზეც ბოლო, ანუ გუშინდა დღეს აქტიურად მიდიოდა საუბარი. კანონ პროექტის მიხედვით უპირობოდ იკრძალება ბავშვის დასჯა. დღემდე პირდაპირ აკრძალვა არცერთი კანონით არ ხდებოდა, პრინციპში გაბნეული იყო ბავშვის უფლებებთან დაკავშირებით რეგულაციები სხვადასხვა კანონში. ანუ მე მაინტერესებს, შესაძლებელია თუ არა ამ პირობის დაცვა ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის ძირითადი ნაწილი სიმკაცრით აღზრდას და მათ შორის ფიზიკურ დასჯას ნორმად მიიჩნევს. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ბავშთა კოდექსის შემოღება და ამის შექმნა ცალსახად დადებითი მოვლენაა. ჩვენ ამას თავიდანვე ვაცხადებდით, როდესაც პირველ რიგში ჩაქვთეს სამუშაო ჯგუფში, თუმცა მერე შეიცვალა, ესე ვთქვათ, მოწეულს ადამიანების, მოწეული ადამიანების ვინაობა და აღმოჩნდით, რომ ჩვენ აღარ ვიყავით მოწეულთა შორის, მარტო იმის გამო, რომ გარკვეული კრიტიკა ჰქონდა პირველ ვერსიასთან მიმართებაში, თუმცა ახლანდელი ვერსია არის არსებითად განსხვავებული და თქვენ სწორად ბრძანეთ, რომ გაეროს ბავშვთა ფონდის დიდი დამსახურებაა, რომ ის ვერსია წარსდგა საზოგადოების წინაშე, რაც იყო გუშინ. ბავშვთა კოდექსი მოიცავს არაერთ ძალიან მნიშვნელოვან დებულებას, მათ შორის არის ბავშვთა ფიზიკური დასჯა, ასევე არის ბავშვთა იურიდიული დახმარება, უფასო იურიდიულ დახმარებაზეა საუბარი, კვალიფიციური კადრები, რომელიც გულისხმობს ასევე სპეციალიზაციას, მაგალითად მათი მიზანია, რომ არც ერთი ადამიანი, მათ შორის არც ადვოკატი და არც სხვა სპეციალისტი არ მუშაობდეს ბავშვთან, თუ არ არიან სპეციალიზებულები ამ კონკრეტულ სფეროში. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი და ეს როგორც ვთქვათ, მუშაობის ხარისხს მხოლოდ გაუმჯობესებს და სხვა მრავალი მნიშვნელოვანი უფლებები თუ ვთქვათ რაღაც რეგულაციები, რომელიც კოდექსის ამ ვერსიით შემოგვეთავაზა. ჩვენ უფრო დეტალურად ჩავშლით ანა მერე კითხვებს დაგისვავთ, რას ფიქრობთ თქვენ მოსაზრებებს, თუმცა ამ კონკრეტული კითხვით დავიწყეთ, იმიტომ რომ ორი დღის განმავლობაში ძალიან კრიტიკული შეფასებები მოისმინეთ მათ შორის სოციალურ ქსელებში, რა როგორ ანდერ არის შესაძლებელი, რომ ბავშვის დასჯა ფიზიკურად ესე უპირობოდ აიკრძალოს და როგორ იქნება მერე უკვე სანქციები და ასე შემდეგ. სწორად დასმული შეკითხვაა თქვენი მხრიდან. ერთის მხრივ ის, რომ ბავშვის ნებისმიერი დასჯა, მიუხედავად ფიზიკურ დასჯაზეა საუბარი, ცხადია, მიუხედავად ტკივილის ხარისხისა, უნდა იყოს დასჯადი და უფრო მეტიც, ჩვენი ორგანიზაცია წლებია ამაზე საუბრობს სხვამაღლა, არაერთი დოკუმენტია მომზადებული ამ თემასთან დაკავშირებით და უფრო მეტიც ჩვენ ვითხოვდით, რომ სისხლის სამართლის წესით არის უნდა იყოს დასჯადი ბავშვის ფიზიკური დასჯა. რატომ? იმიტომ კი არა, რომ თქვა ეს განსაკუთრებულ ტკივილს აყენებს ბავშვს, არამედ აქ მთავარი არის ბავშვის ღირსება. როდესაც თქვა ფიზიკური დასჯა ხდება უმნიშვნელო მოქმედებითაც კი ერთის შეხედვით, ბავშვის ზიანდება მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ მისი როგორც ღირსების და როგორც უფლებების მატარებელი სუბიექტის იგნორირება ხდება. ეს გააკეთა თითქმის ყველა ევროპულმა ქვეყანამ, რომელიც ბავშვის უფლებათა კონვენციას მიუერთდა და ეს სტანდარტი არის საერთაშორისო სტანდარტი. ამას ვითხოვდით წლების განმავლობაში. ეს კონკრეტული კოდექსი გვთავაზობს ამ თემის რეგულაციას, მაგრამ არა იმგვარად, რომ როგორც ჩვენ წარმოგვედგინა და როგორი სტანდარტიც არის, ანუ კერძოდ კი სისხლის სამართლის თვალსაზრისით დასჯადად გავხადოთ აი ესეთი ქცევა, მაგრამ სწორედ ამ და სხვა თემებზე ჩვენ თავაზობდით, რომ გავაგრძელოთ მუშაობა. შესაძლებელია ეს კოდექსი, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, გაუმჯობესებული ვერსია პირველი ვერსიის, რომელიც იყო შემოთავაზებული და ის ვერსია მოიცავდა უაღრესად მიუღებელ დებულებებს და ეს გავაკრიტიკეთ საჯაროდ, რის გამოც მე დავისაჯეთ და ამოვარდით, ესე ვთქვათ, სამუშაო ჯგუფის წევრობიდან, დავკარგეთ ეს წევრობა. დიახ, ანა, სწორედ ამის შესახებ მინდოდა კითხვა დაიწყო თქვენ საუბარი.
სწორედ ეს როდესაც ცოტა ხნით ადრე როდესაც დაიწყო სამუშაო შეხვედრები, აი აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა სხვადასხვა სექტორის მონაწილეობას აი ამ პროცესში. არასამთავრობო სექტორი, ეს იქნებოდა სამოქალაქო საზოგადოება, აი იმ პერიოდიდან როდესაც თქვენ ბრძანეთ რომ უკვე აღარ მონაწილეობდით, როგორ მიმდინარეობდა ეს მოვლენები და რამდენად დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და აქვს დღესაც კიდევ აი ამ პროცესებში ყველა დაინტერესებული პირის მონაწილეობას, რა თქმა უნდა ბავშვთა შვის უფლებების დაცვის კუთხით. სწორედ ეს პროცესი იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ერთის მხრივ რას ვქმნით, გასაგებია შეიძლება შევქმნათ კარგი ბიზნესისთვის კარგი დოკუმენტი, მაგრამ შეუძლებელია ესე ვთქვათ ფართო საზოგადოების აქსაუბარია სპეციალისტებზე და ამ თემაზე წლების განმავლობაში ათეულობით წლებია რომ მუშაობენ ამ ადამიანების ჩართულობის და თავად ბავშვების ჩართულობის გარეშე შეუძლებელია მივიღოთ ისეთი პროდუქტი, რომელიც იქნება სწორედ იმ პრობლემების ამსახველი და რა თქმა უნდა პრაქტიკაშიც ესე ვთქვათ შანსი ექნება რომ რეალიზდეს. ჩვენი მოთხოვნა იყო რომ მაქსიმალურად ფართო მასები ყოფილიყვნენ ჩართულები პროფესიული ნიშნით და მათ შორის ბავშვებიც. როგორც გითხარით, თავდაპირველად ნამდვილად ვიყავით მიწვეულები, თავდაპირველად ეს იყო 2 წლის წინ დაახლოებით, ერთ-ერთ გაფართოებულ შეხვედრაზე ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ექსპერტები ესწრებოდნენ. ჩვენ ქონდა მოლოდინი რომ ასე გაგრძელდებოდა მუშაობა, ჩვენი წარმოადგენლობა არ იქნებოდა თქვათ ლიმიტირებული სხვადასხვა მიზეზით, თუმცა შემდგომ აი ამ ერთ-ერთი შეხვედრის შემდგომ, ერთ-ერთი პირველი შეხვედრის შემდგომ, წარმოდგენილი ვერსია კოდექსის კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან გაკრიტიკდა არა მხოლოდ ჩვენგან, საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდანაც, საელჩოების მხრიდანაც. ყველა აქტორი, ვინც ჩართული იყო და ვისაც ესმის ბავშვთა უფლებები, მათ კრიტიკა არ დაიშურეს. რას ვერ უძლებდა კრიტიკას ამ კოდექსში, ანა რო გითხრათ უფრო დეტალურად, თქვენ გვინდა რომ ცოტა უფრო კონკრეტულ დეტალებზე გკითხოთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ფაქტები არის გაწერილი, როგორ აპირებენ ისინი ბავშვთა უფლებების დაცვას. მე თქვენ მინდა გკითხოთ, ანუ რა კუთხით ჭირდება დახვეწა კოდექსს და მოდის თუ არა შესაბამისობაში იგი ბავშვთა კონვენციის მაღალ სტანდარტებთან. უფრო კონკრეტული დეტალებით რო თქვათ, მაგალითად რა გაწერილი, რა იყო გაწერილი, რა შეიძლება ცალა და ასე შემდეგ რო მაგალითისთვის პირველ ვერსიას რო შევეხოთ, პირველ ვერსიაში იყო ისეთი დებულებები, რომელიც შეეხებოდა ბავშვის მოვალეობებს, მაგალითად ისეთ თემებში, რომელიც პრაქტიკულად სახელმწიფოს ინტერესიც არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ ძირითადად ბავშვის მოვალეობებზე იყო აქცენტი, როგორ უნდა მოექცეს ბავშვი მშობელს, როგორ უნდა მორალური წესები როგორ უნდა დაიცვას და ეს იყო პრაქტიკულად ბავშვის შემზღუდველი კოდექსი, ვიდრე მისი უფლების გარანტია. ამ ასევე იყო სოციალურ, მაგალითად ძალიან კარგად ვიცით რომ ბავშვები შიმშილობენ და ვიცით რომ სოციალური სიდუხჭირე ერთ-ერთი წამყვანი პრობლემაა, სოციალური უსამართლობა რომელსაც ეწირებიან პირველ რიგში ბავშვები ამ ქვეყანაში, მაგრამ პირველ ვერსიას სოციალური სიდუხჭირე პრაქტიკულად პრობლემად ნაცნობი არ ჰქონდა და საუბარი იყო როგორ ისეთი მსუბუქი პრობლემის მსუბუქი აღწერილობით, როგორიც არის აი სახელმწიფოს კეთილი ნება არ ბავშვები უზრუნველყოს მათთვის მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ სერვისები თუ სოციალური პაკეტებით, მაგრამ ამას როცა შეძლებს მაშინ გააკეთებს. დიახა, ეს კოდექსი ჩვენ ნახეთ რომ სამუშაო ვერსიაში დასაშვებად არის მიჩნეული ბავშვთა უფლებების შეზღუდვა თუ ის ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობით არის გამოწვეული. აი თქვა როგორ ფიქრობ, შეიძლება თუ არა გამართლეს ბავშვთა უფლებების შეზღუდვა ამ არგუმენტით, როცა სახელმწიფოს ფული არ აქვს და შეუზღუდოთ რაიმენაირად ბავშვის უფლებებს. იცით, ერთია ის ფაქტი, რომ ვიცით რომ რესურსები ყოველთვის ლიმიტირებულია, ხო, განსაკუთრებით ჩვენი ტიპის ქვეყნებში, ეს ხო ყველამ ვიცით, საღიაზრია და ვითვალისწინებთ, მაგრამ ამას რომ მოინდომებს ადამიანი რომ ესე ვთქვათ კანონის კანონად აქციოს და ამით პრაქტიკულად რასაკეთებს, გარანტიას აძლევს, პრაქტიკულად ხელს აწერს ზუსტად იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობაშიც ვართ დღეს. ამის როგორ შეეძლოთ გაეკეთებინათ? წესით აბსოლუტურად ყველაფერს უნდა ცდილობდეს სახელმწიფო რომ პირველ რიგში ყველაზე მოწყვეტილი ჯგუფები უზრუნველყოს სოციალური კეთილდღეობით და პირველ რიგში ესენი არიან ბავშვები. და შესაბამისი პასუხისგებლობაც უნდა იყოს ჩაწერილი. ბავშვთა უფლებათა კონვენცია არ ამბობს იმას, რომ რაც გაქვს ის იკმარეო. ბავშვთა უფლებათა კონვენცია სახელმწიფოს ეუბნება, რომ გვესმის, რომ ლიმიტირებულია რესურსები, მაგრამ ყველაფერს აკეთებ, პრიორიტეტულად აღიარებ მოწყვა ჯგუფებს, ამათ შორის ბავშვებს და მუდმივად ცდილობ შენი მაქსიმუმი გამოიყენო, როგორც ადგილობრივი ისე საერთაშორისო რესურსების, რომ წლიდან წლამდე გააუმჯობესო მდგომარეობა. დიახ, ანა ჩვენც დროის თვალსაზრისითაც გვაქვს რაღაც ლიმიტები და აუცილებლად სხვა მიმართულებითაც უნდა გკითხოთ
Ana საინტერესო თქვენ ას ფიქრობთ გამოხატვისა და რელიგიური თავისუფლების შესახებ, აი ეს მიმართულებაც იყო ერთ-ერთი საკვანძო, თუმცა აქ იყო რომ განსხვავება არის გაეროს ბავშვთა კონვენციის ანალოგიური ჩანაწერებისგან, აი განსხვავება რაში გამოიხატება და აი ამ ხრივ სად იზღუდდება ბავშვთა უფლებები? ეხლა რაც შეეხება დღევანდელ ვერსიას, რომელიც შემოგთავაზეს. როგორც თქვი, გაცილებით გაუმჯობესებულია და პრინციპში უმეტეს შემთხვევაში ვიტყოდი, რომ ალბათ მისი უმეტესი დებულებები მისაღებია ჩვენთვის, მაგრამ ჩვენი კრიტიკა მიემართება გარკვეულ კონკრეტულ ჩანაწერებს, მაგალითად ეს არის რელიგიის თავისუფლება, სადაც ამ ვერსიაში, ამ დღევანდელ ვერსიაში პრაქტიკულად კანონდებელს შემოჰყავს მშობლის, როგორ გითხრათ, აბსოლუტური უფლება განსაზღვროს ბავშვის რელიგიური, მსოფლმხედველური, მორალური შეხედულებები და პრაქტიკულად გამორიცხავს ბავშვის თავისუფლებას, თუ ის არ ეთანხმება მშობლის თავად მშობელი რა რელიგიასაც აღიარებს, თუ რა შეხედულებებიც აქვს ცხოვრების შესახებ თუ ასე შემდეგ, რაც რა თქმა უნდა წინააღმდეგობაში მოდის ბავშვის უფლებათა კონვენციასთან, სადაც ბავშვის უფლებებია ჩაწერილი და არა მშობლის უფლებები. აი ეს ვერ გაგვირჩევია სამწუხაროდ და ჩვენ თავაზობდით ამ მუხლის მოდიფიცირებას, ასევე სხვა მნიშვნელოვანი უფლებები, რომლის გარანტიასაც ვცდილობთ ახლანდელ ვერსიაში იყო და არის ძალიან ზოგადი, რომელიც აი ესე ვთქვათ სურვილების დონეზე, რა თქმა უნდა, გვაკმაყოფილებს, რომ კარგი სურვილებია კანონმდებლის მხრიდან, მაგრამ ბუნებრივია ვსაც შეკითხებს, ეს არის თუ არა აღსრულებადი. ჩვენ როგორც იურისტები და ბავშვთა უფლებების დამცველები, ადვოკატები პირდაპირ მნიშვნელოთ, იმიტომ რომ მე და ჩემ თანამშრომლებს ჩვენს ორგანიზაციაში კონკრეტული სასამართლო საქმეები გვაქვს, სადაც ვთქვით ბავშვს დავეხმაროთ. ჩვენ უყურებთ ამ ჭრილში კოდექსი იქნება თუ ნებისმიერი სხვა კანონი, იქნება თუ არა აღსრულებადი. არის თუ არა საკმაოდ კონკრეტული, რომ სასამართლოს წინაშე როცა წავსდგებით, მოსამართლეს მოთხოვოთ დაგვეხმაროს კონკრეტული საკითხის გადაწყვეტაში. რა თქმა უნდა, ასე უნდა შეხედოს ნებისმიერმა ადამიანმა ყველა ახალ ინიციატივას, რაც არ უნდა კარგად ჟღერდეს ის. ანა, პირველივე კითხვაც სწორედ აღსრულების მექანიზმით გულისხმობდა, რა ბერკეტი აქვს ბავშვს, რომ დასჯა გაასაჩივროს. ეგ მინდოდა მეკითხა და აღსრულების მექანიზმზე ახლა თქვენ თვითონ ილაპარაკეთ. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში, აი, რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ აი აღსრულების პროცესში, ამ მოცემულობაში სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა იყოს მაღალი. თუ მაგალითად ბავშვი თვითონ ვერ შეძლებს რომ გააპროტესტოს დასჯა, ცემა, მისი უფლებების დარღვევა და ასე შემდეგ, აი ამ პროცესში ჩვენი როლი, გვერდიდან მაყურებელი ადამიანების როლი რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მათი უფლებები საბოლოოდ იყოს რეალიზებული. ეს ბოლო ფაქტიც მინდა გავიხსენოთ, როდესაც ბავშვი გარდაიცვალა, აი ესეც შეიძლება იყოს ნათელი მაგალითი იმისა, თუ რა მოყვება გვერდითა მხრიდან პასიურობას, შესაბამისი ორგანოების არასათანადო ფუნქციონირებას და აი ამის შესახებ რას ფიქრობთ? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ აქამდე რა გქონდა და რა გვაქვს დღეის მდგომარეობაში, დღეის მდგომარეობით მიუხედავად დარღვევის სიმძიმისა, არც ერთ ორგანიზაციას, არც ერთ მესამე პირს უფლება არ აქვს ბავშვს დაეხმაროს სამართლებრივად. ამას ჩვენ ვერ ვაკეთებთ სამწუხაროდ, თუმცა კარგი ისაა, რომ დღევანდელი კოდექსი გვთავაზობს აი სწორედ ამ უფლებას, რომელიც დღეს ბავშვებს არ გააჩნიათ და ეს იყო ერთ-ერთი, როგორ გითხრათ, ოქროს მუხლი, მე ვიტყოდი, რომელსაც მე პირადად ვუჭერ მხარს და აბსოლუტურად ყველა ადამიანი, რომელიც ბავშვთა თემაშია ჩართული. თუმცა აქაც იყო შეკითხვები, მაგალითად ერთია, როდესაც ეხმარება ბავშვს აძლევ უფლებას სასამართლოს მიმართოს, მაგრამ შეკითხვაა, ბავშვს აძლევ თუ არა უფლებას დაიქირავს ადვოკატი და ყავდეს თავისი ადვოკატი ამ პროცესებში დამხმარე. ამ შეკითხვას ვსვავდით მაგალითად გუშინდელ შეხვედრაზე, რა არ მოგვეცა საშუალება. ასევე არის საზოგადოებრივი მონიტორინგის საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად, ერთია ბავშვები, რომელიც ოჯახში იზრდებიან და მათ მშობლები წავს ხარდამჭერები, მაგრამ მეორე არიან ბავშვები, რომელიც ინსტიტუციაში ცხოვრობენ დღემდე, რომლებსაც მშობლები არ ახყავთ სამწუხაროდ და სახელმწიფოა მათი მხარდამჭერი ყველა ურთიერთობაში. მაგრამ როდესაც ბავშვს სწორედ სახელმწიფოსთან აქვს პრობლემა, ამ დროს ვინ ეხმარება მას? ესეც არის მეორე თემა, ხო? და საზოგადოებრივი მონიტორინგი სწორედ იმ ბავშვთა სახლებში, სადაც და ვიცით, რომ ბევრია ასეთი, სახელმწიფო კი არ აღიარებს, მაგრამ ბევრია და 1000-ზე მეტი ბავშვი ცხოვრობს დღეს დახურულ რეზიდენტულ დაწესებულებაში და ჩვენ მქონდა ინიციატივა, რომ საზოგადოებრივი მონიტორინგის მექანიზმი გაეჩინა კოდექსს. ამ და სხვა თემებზე გვინდოდა ურთიერთობა პარლამენტთან, თუმცა როგორც გითხარით, ჩვენ პრაქტიკულად აღარ ვიყავით მიწვეული სამუშაო შეხვედრებზე.
და ბოლოს დაახლოებით ორი კვირის წინ აღმოჩნდა, რომ ახალი ვერსია არსებობდა და ეგზავნა სხვადასხვა ორგანიზაციებს. საკმაოდ მრავლად არიან ეს ორგანიზაციები, მაგრამ აღმოჩნდა, რომ სწორედ ბავშვზე მომუშავე ორგანიზაციები, აი მაგალითად კოალიცია, რომელიც აერთიანებს 48 ორგანიზაციას, ბავშვთა თემებზე სპეციალიზებულ ორგანიზაციებს, არც ერთ მათგანს არ მიუვიდა ეს კოდექსი. ანა, გაგაწყვეტინებთ აქვე. გუშინ თქვენ სოფიო კილაძემ გითხრათ, რომ თქვენ ხართ მოტივირებული, რომ ეს კოდექსი, ამ კოდექსის დისკრედიტაცია მოახდინოთ. რატომ არიღებენ ისინი შენიშნებს თქვენგან, სხვა ორგანიზაციებისგან, რომლებიც მუშაობენ ბავშვთა თემებზე და იციან ყველა დეტალი, რა ჭირდებათ რეალურად ბავშვებს, აღსრულების მექანიზმებს ვისაუბრეთ და თქვენი მოსაზრებები, კონკრეტული მოსაზრებები გაქვთ ამასთან დაკავშირებით? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ის, რაც მიიღეს ახლა ამოცემულობით, დამტკიცდება კოდექსი და საერთოდ არაპირებენ, რომ გაითვალისწინო თქვენი მოსაზრებები? რატომ არ გრთავენ რეალურად ამ სამუშაო პროცესში? მე და ჩემი ორგანიზაცია, რომ ყოფილიყავით ერთადერთი ორგანიზაცია და ერთადერთი ადამიანები, რომლის მიმართაც სოფიო კილაძეს ამგვარი დამოკიდებულება აქვს, ნამდვილად დავეჭდებოდი ჩემ თავში და დავსვამდი შეკითხვებს, რომ რაიმე ხო არ მართლა არ მეშლება. მაგრამ აღმოჩნდა, რა ვიცით ჩვენ ძალიან კარგად, რომ ქალბატონი სოფიოს აქვს საკმაოდ არა დემოკრატიასთან არა თავსებადი შეხედულებები ადამიანის უფლებებზე და მას პრობლემები აქვს აბსოლუტურად ყველა არასამთავრობო ორგანიზაციასთან, სრული პასუხისმგებლობით ამბობ, რომლებიც ადამიანის უფლებებზე მუშაობენ. სწორედ გუშინდელი მისი დამოკიდებულება ჩემს მიმართ პირადად და ჩემი კოლეგის მიმართ, სწორედ მისი, როგორ გითხრათ, სუბიექტური არაკვალიფიციურობის და მისი სუბიექტური ემოციური დამოკიდებულების კარგი მაგალითი იყო. მაგრამ ეს, რომ სოფიო კილაძე იყოს კონკრეტული მოქალაქე, ეს პრობლემა ჩემს არ იქნებოდა, ჩავთვლიდი, რომ მისი არჩევანი არ არის ადამიანის უფლებები. მაგრამ თუმცა სოფიო კილაძე საკუთარია მნიშვნელოვანი ბერკეტი, რომ გაიტანოს ბოლომდე ეს ვერსია კოდექსის. ბუნებრივია, ამიტომ მისი ეს დამოკიდებულება, კერძოდ რა დამოკიდებულება, პრაქტიკულად კრიტიკის მიუღებლობა, ნულოვანი მიმღებლობა აქვს კრიტიკაზე. მიუხედავად იმისა, რომ მისი თანამდებობა მას ამას ავალდებულებს, მას ვერ გაუაზრებია, რომ აი ამ პროცესში იმყოფება და მისი პროფესიონალიზმის ნაწილია, კარგი ადამიანობის კი არა, მისი პროფესიონალიზმის ნაწილია თმენის ვალდებულება და მინიმუმ განსხვავებული აზრის მოსმენის ვალდებულება. რა აუცილებლად და დაგვიწყოთ, ჩვენც დროში ძალიან შეზღუდულები ვართ, აი გრძელვადიან პერსპექტივაში იმ მოცემულობით, რა მოცემულობითაც თქვათ მივიღებთ, ან უკეთეს ვარიანტში უფრო მეტად დაიხვეწება ეს კოდექსი, რას უნდა ველოდოთ, როგორი იქნება მისი პრაქტიკული სახე და რას იკეთეს მოუტანს ჩვენს სახელმწიფოში მცხოვრებ თითოეულ ბავშვს და ამით შევაჯამოთ საუბარი. და საბედნიეროდ ბავშვთა უფლებები არ დაწყებულა ქალბატონი სოფიოს არსებობით და არ დასრულდება მისი პარლამენტში მოღვაწეობით, დამერწმუნეთ, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რა თქმა მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად ყველგან თავს გვესხმის და მიკროფონს გვითიშავს და სიტყვის ქმის საშუალებას არ გვაძლევს და გვაკრიტიკებს, უბრალოდ თავისუფალ სიტყვას გვიზღუდავს მარტო იმის გამო, რომ გავაკრიტიკეთ სადღაც Facebook საშუალებით თუ ნებისმიერ სხვა შეხვედრაზე და ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას. ქალბატონი სოფიოს გარდა ამ პროცესში ჩართულები არიან უაღრესად პატივსაცემი ადამიანები და პროფესიონალები. ცხადია, გავაგრძელებთ მუშაობას და ეს კარგი პროცესი მივა ლოგიკურ დასასრულამდე, იმეც ვიტოვებ. ჩვენ ამის ძალიან დიდი მადლობა, ანა, ჩვენც მაგე იმედით ვადევნებთ თვალს, როგორ განვითარდება მოვლენები. ჩვენ როგორც ვიცით, საჯარო განხილვები კიდევ იქნება, საზოგადოების მონაწილეობით იქნება განხილვა ამ კანონ პროექტის და იმედი გვაქვს, რომ გაითვალისწინებენ მათ შორის მშობლების, ბავშვების, კომპეტენტური ადამიანების მოსაზრებებს, როგორც სოფიო კილაძემ დაანონსა დაახლოებით 2020 წლის 1 ივნის დაამთხოვენ სავარაუდოდ ამოქმედებას. მანამდე ძალიან დიდი დროა და იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი ისე გაიწერება, როგორც იქნება სასურველი ბავშვთა უფლებების დაცვისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ანა აბაშიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის წარმომადგენელი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩართული ხართ ამ მეტად მნიშვნელოვან საქმეში. წარმატებები თქვენ.